გამარჯობათ მეგობრებო, დღეს გადავწყვიტე შევიდეთ მაღაზიაში და აქაური ფასები შევადაროთ საქართველოს ფასებს. მე ახლა შევალ ესეთი მაღაზია არის აქსიონი, სადაც არის ჩინური პროდუქცია, საქართველოშიც ჩინური პროდუქცია ძირითადად გერმანული ხარისხით არა ვართ დიდად განებივრებულები, მაგრამ თუ იქნება ინტერესი, შევალ გერმანულ მაღაზიაშიც და იქაურ პროდუქციასაც გადავიღებ და განახებთ. აქ გადავიღებთ ახლა ჩვენ რაც ყოველდღიური ხმარებისთვის არის საჭირო სამეურნეო მაღაზიაში როცა შედიხართ და თქვენ ყიდულობთ სკოჩი იქნება ეს, კლუჩები იქნება, პლასკა კლუჩი, ატვიორკა, სახრახნისები, წებო, სილიკონი და ასე შემდეგ რა. ნუ იგივე პროდუქცია არის კიდევ ერთხელ, იმიტომ შევდივარ ამ მაღაზიაში, რომ აქ არის ჩინური პროდუქცია და იგივე პროდუქცია არის, როცა შედიხართ სამეურნეო მაღაზიაში, საქართველოში ერთში იგივე პროდუქცია და რა პროდუქციაც ჩვენთან არის და პროდუქტიც იგივე არის აქ, იგივე ხელსაწყოები არის და შევადაროთ ფასები. და მე რაღაც დასკვნები გავაკეთოთ რა. მე ახლა Facebook-ის ლაიქებით და მოწონებებით მე ამის წინას დავდე ფოტო, არანაირი ფული არ მერიცხება. ეს არის რაღაც პირადი გვერდი და ეს გვერდი ფულს ვერ გამოიმუშავებს. უნდა იყოს ან ბლოგერი, ან შეპესე რაღაცა უნდა კონდეს და აი ესეთი გვერდი უნდა კონდეს, ესეთი შინაარსის და ამ შემთხვევაში უნდა ორიენტირებული იყო, მაგრამ ფულის გაუმუშავებაზე, მაგრამ ჩემი გვერდი სამაგისოდ არ არის. უბრალოდ მე ვარ ახლა საფრანგეთში, კიდევ ერთხელ გაგახსენოთ, ვარ ჩამოსული ბავშვების ოპერაციის გამო და აი ეს პროპაგანდა რაც არის გავრცელებული ქართველი ხალხის მიმართ, რომ ვითომ ჩვენ ევროპას გაუწარით, ანუ ჩემი სათაურიც ექნება მაგას, ჩემ ყველა ვიდეოს და მე მინდა ქართველ ხალხს თვალი აუხილო, რასთან გვაქვს საქმე, ვინ გვატყუებს და ნახოთ, იქნება ჩვენ უსწრებთ ამათ განვითარებით და ჩვენ მივცეთ რჩევები ამ ხალხს, ხო? შევადაროთ, ჩვენ ვართ წინ თუ ესენი არიან წინ. მოკლედ შევალ ახლა და სათითაოდ გადავიღებ ყველა ფასს, თან უნდა ვიყიდო 300-იანი შკურკა მინდა ჩემდანას რაღაცა, ანუ უბრალოდ 200-იანით გავაკეთე. ძირითადი ხაზები მოაშორა და ეხლა რაღაც ფაქიზი ხაზები დამიტოვა და უფრო ნულაოი შკურკა მინდა, აი ნულაოი ვაფშე რომ გავაპრიალო ჩემი დანა, მაგისთვის ვარ წამოსული, ეს კოჩი მინდა ვიყიდო და მინდა ვიყიდო რაღაც იმისთვის რა, ნიჟარების გასაპრიელებელი რაღაც სითხე რა. მოკლედ შევალ ახლა და გამოვყევით, გავაკვირდეთ რა ხდება, აქაური ფასები ვნახოთ და შევხედოთ რა, ბოლოს მე გავაკეთოთ დასკვნა. ნუ ეს არის მაღაზია აქსიონი, ეს ყველა მიცის, ვინც საფრანგეთში არის და მე ახლა შევალ ამ მაღაზიაში და გადავიღებ ფასებს. მოკლედ ეს არის ანტიფრიზი, მწვანე ანტიფრიზი, ეს არის 1 ლიტრიანი და ღირს €99. ეს არის ზეთი 4 ლიტრიანი. მე წავალ ახლა და გაჩვენებთ აი აქ კლუჩებს, ბარგალკებს და ესეთ რაღაცებს გაჩვენებთ რა. არის ხარისხიანიც, არის რა ვიცი როგორც ეს არის ხელის ბარგალკა. ეს არის ხელის ბარგალკა. ეს სხვა არის წამოღებული. ანუ ავიღოთ პლასკა კლუჩი. ეს პლასკა კლუჩი პლოსკოგის აი ეს ფასი. მოდი ვნახოთ რაღაც აი ეს მთლიანი ნაბორი, აი უყურე. აი ეს მთლიანი ნაბორი, აი დააკვირდით. აი ეს მთლიანი ნაბორი ღირს 899. ეს მთლიანი კლუჩების ნაბორია ეს აი. ეს ღირს აი ეს ფასი. აი ეს კლუჩების ნაბორი ღირს აი ეს ფასი.
უფრო ეს არის უყურე ეს უფრო არის დიდი მანქანებისთვის, ტრაქტორებისთვის გათვლილი ეს ფასი. რა ვიცი რა შეიძლება თქვა ეს აი ესენი 3.99 აი ეს სვერლოები აი უყურე აი ეს აი ამხელა სვერლოს ნაბორი აი უყურე ახლა განახებთ აი ეს სვერლოები მოდი ღირს აი ამდენი აი ახლა ესენი აი უყურე ესენი ხა ვინც ხელოსნები ხართ ამაში ერკვევით ლარი 47 ლარი 99 აი ესენი აი ესენი აი ესენი აი ესენი რა ვიცი ახლა აქ ბევრი ხელთათმანები ავიღოთ აი ხელთათმანები 97 ცენტი აი ეს მაგალითად ძალიან ხარისხიანია 3 евро რო ღირს აი ეს აი ვერ გავაფუჭე ეს აი 2.39 აი ესენი არ ფუჭდება საერთოდ აი მეგობრებო ძალიან მაგარი რამეა გადმოვიდეთ ახლა აქეთ სილიკონები და ისინი კიდე პარკეთ მეტლახზე წასასმელი ისინი წებოებს რა ფასი აქვს დააკვირდი ეს მაგარი წებოები რო არ კინას რო აწებებს აი უკვე რა ფასები აქვს აი რა ფასები აქვს მე ყველაფერს დაგანახებთ რა ფასები აქვს ის რა ფასები აი რა ფასები აქვს აი ეს არის კოჩი 85 ცენტი ეს ყველაზე ეს ამფერი აი ეს კარიჩნი ფერი ეს 63 ცენტი ეს დიდი სკოჩებზეა ლაპარაკი რა დიდი სკოჩები არის ეს სამუშაო სათვალეები 79 აი ეს ნავებს რო აწებებენ ნავებს ძლიერი სკოჩი რო არის აი ეს ღირს ეს ფასი არის აი ეს 2.37 ოღონდ აი უყურე ამხელა აი რამდენი მეტრიანი არის მოდი ვნახოთ რამდენი მეტრა აქ აი 50 მეტრა აი უყურე აი ეს ნავებს რო აი ეს შლანგი გახეთქილ შლანგებს და იმებს რო აწებებენ აი ეს აი რა ფასი აქვს აი ეს კლიტი აი უყურე როგორი კლიტები ღირს აი უყურე როგორი კლიტებია евро 59 აი ეს ფასი აქვს ამ ყველაფერს აი ამას აქვს ეს ფასი უყურეთ ეს ფასი აი ეს ფასი აქვს აი ამას ამ ჩაკუჩს აი ეს ფასი აქვს უყურეთ ატიორკების რამხელა ნაბორი არის აი ეს ფასი აქვს აი ეს ფასი აქვს ამ სტილის ბარგალკას აი ეს ფასი აქვს ლაზერს უყურეთ ხელოსნებო ლაზერს აი ეს ფასი აქვს აი ამას უყურეთ აი საკრასკავი ისინი მოწყობილობები ამხელა ნაბორია და აი ეს ფასი აქვს აი ეს ფასი აქვს აი ეს გასაკრასკის ისინი თავაკები წამოსაცმელი ეს ფასი აქვს აი ჩოტკებს როგორი ფასები აქვს აი ეს არის პატარა ჩოტკი აი ეს ფასი აქვს აი ცოტა მოზრდილი საშუალო ჩოტკი ამას ეს ფასი აქვს აი 99 ცენტი აქვს აი ამას უკვე დიდი ჩოტკი უყურე დიდი და აი ეს უფრო დიდი ჩოტკი აი უყურეთ რამხელა არის ჩემო მეგობრებო ამას აქვს აი ეს ფასი მოკლედ აი თავისი ხელსაწყოთი აი ეს კოჩი უყურეთ აი ეს აი დიდი კოჩი უყენია ეს ღირს აი ეს აი რამდენი არის ღირს აი ეს
აი რამდენი ლურსმების ნაბორია ძლივს ავწიე ხელში. ყველა ზომის აქ ეს ფასი. აი ეს ბარგალკის ქვები, რომლებიც რა სჭრიან ეს. ხელოსნებმა უფრო იცით მეტალის ისინი. ალბათ ეს ბიტონის საჭრელი და ისინი. აი ყურე რა ღირს, ორი ქვა უდევს, ეს და ეს აღირს აი ეს. აი евро 99 ღირს აი ეს. უყურე როგორი კლუჩია, მრავალფუნქციური კლუჩი. აი ეს ფენი როა, რავი, ფენი რაში ხმარობთ, აი ეს ფასი აქ. არის ხელოსნებს გეწოდინებათ. აი ეს ფასი აქ. აი ეს დამაგრძელებელი კაბელი. კაბელები ისინი რა. აი ესენი. აი ეს ფასი აქვს. ის კი არა. რა ფასებშია ფანრები. ამ ხელა ფანრები, ნუ ჩინურია ეხლა, თორე საინტერესო ისე გალოგენები კი აქვს. ეს ღირს. და ეს აღირს აი ეს. ეს არის მანქანის კორიკები, აი რეზინის. აი ეს არის ნაჭრის. ეს არის რულზე გადასაკრავი. 500 მილილიტრი, 9 ლიტრიანი ეს საწმენდი, შუშების საწმენდი. აი ეს. ის აი ეს ფასი. აი ეს ის მეტრიანს რო ვერ იყიდი საქართველოში, აი 5 მეტრიანი ნახე. შვენიერი. არის 29. აი ეს არის ხერხი, უყურეთ. რა მაგარი ხერხი არის 3.59. აი ეს არის მაგრატელი. ნახე. ეს ღირს. აი ეს დენის შესამოწმებელი აკიორკა არის. ეს ღირს. ეს დანა, რომელსაც მოყვება ბევრი პირი კიდე გვერდზე. თარაზოები. ისინი კაპიკებია რა. ეს განიერები, უყურე, განიერი ჩოტკი, საკრასკავი ჩოტკი, რომელიც ღირს 99 ცენტი. აი ეს ჩოტკების კრებული, აი ეს ჩოტკები, რამდენი ჩოტკებია შიგნით. ეს ღირს евро 92. აი ეს კრებული ჩოტკებისაა, რამდენი ჩოტკია 2, 4, 6 ჩოტკია. ეს ღირს 99 ცენტი. მოდი დავათვალიეროთ აი ესენი 99 ცენტი. მოდი გადავიდეთ აქეთ. ლარი და 99 ცენტი. ლარი და 79 ცენტი აგერ. ლარი და 79. 750 მილიგრამიანი. ლარი და 79. მოდი ეს ვნახოთ 750 მილიგრამიანი. ლარი და 99 ესეც. ლარი და 68 აი ესენი 1 ლიტრიანი. ეს აღირს ლარი 68. აი ეს ლიმნის ლიტრიანი ლარი 66. აი ეს 2 და 82. ეს არის 2 ლიტრიანი მეგობრებო. ეს არის 2 ლიტრა. დაგვირდით რა ფასებია. მოდი ვნახოთ ესენი ლარი 78. აი ეს 850 მილიგრამიანი აი ესენი. გეცოდინებათ. აი ეს евро 59 ესეთი პლასმასის ჯამები. აი ესეთი евро 99 აი ესეთი ვედრები მეგობრებო. ეს 3 евро. აი ეს ნაგვის ჩასაწური ისინი. აი ეს სარეცხის ჩასაყრელი 5 და 98. ეს უკვე ეს ჩასაყრელი
2.79. აი ეს უკვე დიდი, რომელიც დიდი არის, ეს ის აი ეს და აი ესენი, ეს ღრმა. ეს არის 4.95. მოდი გადავიღოთ ეს საწმედი საშუალება. ეს არის 1 ლიტრიანი, ჩემო მეგობრებო და ღირს 84 ცენტი. გასაოცარია ხო? აი ლარი და 67 ღირს აი ეს. ეს რამდენიანია? 750 მილიგრამიანი. ლარი და 18 აი ეს აი. რამდენიანია? 750-იანი. აი ეს 99 ცენტი უყურეთ. 750 გრამიანი. 99 ცენტი აი ეს. აი 750-იანი აი ეს. ეს ლარი და 17 ლიტრიანი ეს 1 ლიტრიანი. აი ეს 2.65-იანი. ეს არის ლიტრანახევრიანი აი ეს საშუალება აი. და ღირს 2.65. ევრო 28 ღირს აი ეს 1 ლიტრიანი უყურეთ. ევრო 99 აი ეს ლიტრანახევრიანი. აი ესენი. აი ეს ევრო 93. აი ევრო და 62 აი ეს ჯოხები. ტრაპის გასაწმენდი ჯოხები. ვალა, და მივარდა, მაგრამ ფეხი დავიჭირე, სწრაფი ვარ. აი ეს შლანგები დუშისთვის ევრო 82. გამოგიდგენიათ რა ფასები აქვს. 82 ცენტია აი ეს ტუალეტის უნიტაზის ჩასაწმენდი. აი ესენი 4 ცალია ჩასაკიდები იმაში 72 ეს 98. ანუ რა ფასები აქვს? ევრო 48 ეს. აი ეს არის ევრო 38 უყურეთ. აი ეს რამდენიანია მოდი ვნახოთ. ლიტრიანი. მოდი ვნახოთ. აი ეს ევრო 29. აი ესეც არის 750-იანი. ევრო 29 ისე ხილურჯი ხვიც. აი ეს ტუალეტისთვის აი უყურე თავისი ნიჟარით და თავისი ჯოხით. სულ სადღაც 3 ევრომდე. მიაქციეთ ყურადღება რა ხდება აქ. დავათვალიეროთ პარკები, ჩემო მეგობრებო. ნახეთ, ეს პარკი 3 ცალი პარკია, შიგ და აი ეს არის 27 27-30 სანტიმეტრი. ევრო 18, 78. აი ეს ორი შეკვრა 36-44 სანტიმეტრი. ეს 64 ცენტი. მოდი ეს დავათვალიეროთ. სადაც წერია ის. აი 35-37 და პლუს 16 სანტიმეტრი აი. ეს 64 ცენტი. ეს 79 ცენტი. 35-45 პლუს 12 სანტიმეტრი. 79 ცენტი. ეს არის 45 გამრავლებული 60 სანტიმეტრზე. ეს ღირს 99 ცენტი. ეჯერადი ჩიქები, რამდენი ცალია? 50 ცალი. ალბათ. ხო, 50 ცალი 20 გრამიანი რა. ევრო 7. ნახეთ რა ფასები აქვს. აი ევრო 59 ღირს აი ამ ხელა ფურცლები, ის რვეულები აი. წარმოიდგინეთ. ელემენტარული ეს მათემატიკის რვეულები. ევრო 65 აი ეს მათემატიკის რვეული. ევრო 49 ცალხაზიანი რვეული.
აი ეს სქელი ბლოკნოტები აგე რამ სისქი არის და რამ ხელა არის. აი ეს ფასი აქვს. მოდი ვნახოთ სახაზავები, რა ღირს სახაზავები. აი ეს სახაზავები ღირს 59 ცენტი, 25 ცენტი ღირს აი ეს სამკუთხედი სახაზავები. აი ეს კალკულატორები ღირს 2.59. 99 ღირს არის ეს წებუები, ნახე რამ ხელა წებუები არის. ძალიან დიდი წებუები არის. აი ეს ერთჯერადი 4 წება 99 ცენტი. აქეთ 68 ცენტი. აი ესენი აი წებუები. ფურცლის წებუები აი რამდენი არის. 155 მილიგრამიანი. აი ეს წებუები აგე 3 ცალი შედის. ეს მაკრატელები. აი ესენი აი ამისთვის, აი ესენი ტყუიები რამდენი ცალია ამაში. რამდენი ცალია უნდა ეწეროს. აი აქ მიჩაიცოთი. Euro 19. რაცა წერია, რა ვიცი. აი ეს მაუსი. კომპიუტერის მაუსი. Euro 97. ეს პულტი. ეს ამდენი ღირს. ეს ძვირფასი მაუსი. შედარებით. დავათვალიეროთ ტელეფონის კაბელები. აგე რა ფასები აქვს უყურეთ. ეს და რამდენად ყიდულობთ მანდ ტელეფონის კაბელებს უყურეთ. დააგვირდით. ყველაფერს რა ფასები აქვს. ეს არის ტელეფონის რა ვიგებ. აი ეს წებო რო არის შედუღების წებო, აი ეს ფასი აქვს. აი ამას ეს ფასი აქვს. და ეს ტყუიები უყურე Euro 59. ეს 99. აი ეს რა არის, აი თქვენ გეცოდინებათ 85 ცენტი. ეს ვისაც ძაფები გაინტერესებთ, აი რა ფასი აქვს ერთ გორგალს უყურეთ. რა ფასები აქვს თითო გორგალს. რა ფასები აქვს. ეს რაღაცა ძვირფასია. დანარჩენი. აი რა ფასი აქვს ამას. Euro 99 ეს მთლიანი ნახე. შიგ რამდენი შეკვრა არის. 8 ხვია არის შიგნით. აი ესენი უყურე. ეს არის 99 ცენტი და აი ეს უყურეთ, აქ ესენია ძაფები. საკერავი ძაფები მოიცა. კარგად განახოთ აი შიგ რამდენი ცალია. აი ვინ დათვლის 1 2 3 4 6 და 1 2 3 4 5 30 დაბლა 30 მაღლა არის. აი ეს აი 30 ცალი ღირს მეგობრებო 5 და 79. აი ეს თუ იცით ეს გაზის ბალონი ალბათ სატვირთი გაზის საჟი კალკების აბა რამდენიანია. რამდენია უყურე 227 გრამიანი Euro 99. ხა ზაჟი კალკები, აი ზაჟი კალკები უყურე რამდენი დევს 1 2 3 4 5 ცალი. 5 ცალი ზაჟი კალკა ღირს 99 ცენტი მთლიანი შეკვრა. მეგობრებო, მთლიანი. ეს ბიგები უფრო ძვირი ღირს, აი 2 ცალი ღირს Euro 69. აი ეს რძის საწურები, ვისაც რძის საწურები გინდათ და ყიდულობთ Euro 62. ეს უფრო დიდი არის Euro 79. დაგათვალიერებინოთ ეს
ცოცხი და აქანდაზი 77 ცენტი. ესეც 77 ცენტი ღირს, ესეც 77, რომელსაც უნდა აიღებ რა. евро 47 აქ აი უყურე ესენი, უყურე ეს არა ეს გვერდიდან არის გადმოსული, ეს евро 47 ღირს, ეს დიდი არის რა, უფრო ეს евро 47 ღირს. ესენი ღირს, აი უყურე ესენი ღირს евро 47, ну ესეც евро 47 ღირს. ეს 2.59, ეს დიდები აქეთ არის. აი ესენი დიდები 2.59. 99 ცენტია ესენი. აი ეს თლიანი სიგრძის აი ეს აი ამ სიგრძე რაღაც არის 3.79. პილასოსის თავები. აი 6.95 ღირს მთლიანი ეს ასაწყობია, იმ მთლიანი დევს ყუთში. 6.95. აი ეს წამოსაცმელი ტილოები 99 ცენტი. წამოსაცმელი ტილოები. სველი სალფეტკები უყურე რა ღირს 99 ცენტი. აი 99 ცენტი ეს 60, უყურე 60 ეს 60 წერია. 99 ცენტი, ლარი და 99 ღირს უკვე ეს ძვირფასი რაღაცა 72x. აი ეს 46-17, აი ეს ზომები, ეს ღირს 99 ცენტი. евро 29 ღირს აი ესენი, აი ჩემო ტკბილო ხალხო, აი წამოსაცმელი ისინი გრძელი, აი დიდები რა. евро 29 და евро 79 ღირს აი ესენი. ეს 72 ცენტი, აი წამოსაცმელები ესენი ღირს 72 ცენტი. евро 59 ღირს აი ესენი რა, უფრო ძვირფასები არის. 45 ცენტი 1 ლიტრიანი აი. ეს 85 ცენტი. კაფი 750 მილიგრამიანი კაფი. ნახეთ რა მხელა არის და 5.99, 6 евро. евро 25 აი ეს წებო. აი ეს წებო. მოდი ნახოთ კბილის პასტები 0.97 ცენტი Colgate. აი რამდენიანი ეხა ეს ნახოთ 750 მილიგრამიანი Colgate ღირს 0.97 ცენტი. აი ეს Colgate, უყურეთ 750-იანი ესეც ეს Colgate евро 18. ეს Colgate ღირს евро 18. აი ეს Colgate ღირს евро 67. აი ეს ღირს евро 29. ეს вообще სიგნალები, აი სიგნალი კბილის პასტა 99 ცენტი. თუ გავუსწარით ევროპას, გავუსწარით მაგის დედაცვადირე. ამასაც გადავალოთ თვალი, თუ გეცნობათ, გააჩერეთ კადრი და ფასები ნახეთ. რა ვიცი რა ვნახო კიდე, რა ვნახო რა ფასები, რა გაინტერესებთ. არ ვიცი მე ხლა. სავარცხელი, სავარცხელი. რამდენად ყიდულობთ სავარცხელს? 99 ცენტი, სავარცხელი 99 ცენტი, სავარცხლები, აი ეს უკვე ძვირფასი, აი უყურო ხის იმის ტარით და ჩარჩოში სავარცხელი, აი ეს ღირს. სავარცხელი 99 ცენტი, აი ეს ღირს. ჩოტკი. აი რა ვიცი ეს რეები არის, თქვენ იცით უფრო კარგად. ეს თმის ისინი 99 ცენტი. აი ეს ცენტები, აი უყურე. აი ეს ცენტები, აი რა ხიში რამდენი წკაფი დევს 84 ცენტი.
აი სულ რაღაც კაპიკები ღირს რა ვიცი როგორ გითხრათ. ეს ველი სალფეტკები აიყურე 90-ია წერია ამას. აი ნახოთ 90. აი ეს евро 11 ღირს მეგობრებო. евро 11 ღირს აი ესეც აი. აი ესეც აი. евро 11 ღირს. რა ვიცი რა განახოთ კიდე. რა გაინტერესებთ რა ვიცი ეს რა არის ეს წერების საწინააღმდეგოა თუ რა არის. რა ვიცი აი ეს 85 ცენტია ეს აი. აი ესეც უყურე 85 ცენტი. აი ეს პამპერსი 4.52-ზე. აი ეს ღირს 4.99. აი ეს დეოდორანტები ესენი იღლის ნახეთ. ნივია რა ფასები აქვს დააგვირდით. евро 79. 3.59 ეს ღირს ეს არის 750-იანი. მოდი იქით გადავინაცვლოთ. აი 2.39 ეს რამდენი მილიგრამიანი არის? 750-იანი. евро 95-ია ესენი რეები არის. 2.39-ია ესენი. 64 ცენტი უყურე. 64 ცენტი უყურე. მანდ რა ღირს ესენი? 64 ცენტი. ესენი 79 ცენტი. აი ეს ახლა ქალებისთვის საკრასკავები თქვენ გადაავლეთ თვალი. ანუ ამეების ეს არის მაღლა. ამეების არის ესა. აი ეს არის ამეების აი ამეების აი. აი ამეების უკვე ეს არის აი ესენი არის ამეების აჰა. რა ღირს აჰა. აი ფასებს ნახო აი ეს ფასები ამის. აი ეს ამხელა დამაგძელებელი აი 4.77 ზედაწერია ზომები. აჰა რამდენი ზომები არის? აი ესენი. ეს მალიარები ვინც ახართ მანქანის გასაკრასკად ქაღალდებს რო აკრავთ ხოლმე აი ქაღალდის კოჩი ნახეთ აი ზომები ზედაწერია 50 მეტრა 36 მმ-იანი 87 ცენტი აი ეს დიდი ეს ქაღალდი კიდე გასაკრავი აი ეს უყურე 30 სანტიმეტრი 20 მეტრა 40 გრამი აი ეს ღირს евро 79 მალიარებისთვის მანქანების მალიარებისთვის ეს ამის ფასია ეს ცენტი აი ეს ამის კოჩი ქაღალდის კოჩი ეს საკრასკავი თავისი იმით გეჯით აი ეს ჩაკუჩი აი ნახეთ რა ჩაკუჩია იმენა მაგარი სულ რკინა მეტალი 3.97 მართლა 5 ცალი ბარგალკის ქვა ღირს евро 99 98 და 99 ღირს აი ეს ფირმა ესეც 5 ცალი ოღონდ სხვა ფირმა არის ეს 59 ღირს ეს ძალიან გავიარეთ მაგრამ ხელმეორეთ რა 5 ცალია უყურე აი 5 ცალი არის აი აწერია კიდეც უყურეთ 5 ცალი ბარგალკის ქვა ღირს евро 99 ეს 98 евро 98 ხელმეორედ გავიაროთ აღარ მახსოვს ეს თუ განახით 2.37 ღირს უყურეთ რა 50 მეტრა 50 მმ-იანი ნავებს და იმებს ვაწებებენ მაგარის კოჩი ესეც მივაგენი ამას შკურკებს მე რაც მაინტერესებდა ეს 100-იანი უყურეთ 12 სანტიმეტრა სიგანე და 5 მეტრა სიგრძე ეს ღირს евро 45
აი ეს სულ 8 პიესა არის, 2 არის 80-იანი, 2 არის 240-იანი, 2 არის 120-იანი და 2 არის 400-იანი. ეს ღირს евро 99. აი ეს 10 პიესა არის, 2 არის 60-იანი, 2 არის 120-იანი და არა, უпростоრად 4 არის 120-იანი და 4-იც 120-იანი. 10 პიესა. ეს ღირს евро 59. აი ესეც უყურეთ. სულ არის 10 პიესა, 2 არის 60-იანი, 4 არის 120-იანი, 4 არის 240-იანი. ეს ღირს евро 59. евро 59 ღირს ესეც. უყურე, რომელიც მე ვიყიდე ახლა 10 პიესა არის, 2 არის 80-იანი, 4 არის 180-იანი და 4 არის 400-იანი. მე მჭირდება 400-იანი ჩემი დანის გასაშკურკად რა. ანუ ეს ნომრები დევს და евро 59. ეს არის შკურკები. ამას უყურეთ, 5 ცალი არის 80-იანი, 10 ცალი არის 120-იანი და 10 ცალი არის 180-იანი. აი ზომები. 25 ცალი დევს თავის აი მთავაკით, აი. და 2 და 99, 3 евро. თლიანი ამდენი 25 ცალი შკურკააბია იმ თავს. ნახეთ რა ხორცია. ამიჭირე ხო იყოს განები. სამთენია შეხედე. 2 და 59 ღირს 1 კილო. კილო 630 არის. 4 და 22 ღირს. ნახე რა ხორცია, ღორის ხორცი, ნახე. აი ესეც იგივე რა. აი ეს უყურე, ნახე რა ხორცია, ნახე. აჰა. კილო 616 ეს იგივე. აი ესეც იგივე. აი უყურე. ერთია, უყურე შენ. კაცი ხელი. კილოგრამი ღირს 2 და 59, კიდე ერთხელ ვიმეორებ. კილო 400-ია, 3 და 64, ნახე რა ხორცი. 3 და 64. ამას რომ აი რამდენი? ბიჭო, მაგას ცხიმი არა აქვს დაანებე თავი. აი ბიჭო, ცხიმი ცავს ეს არის სამწოდე ნაჭერი, ნახე. კილოგრამი 2 და 59, კილო 326. თლა, ორივე? ბიჭო, თლად ორივე არის უყურე ხო რა, 6 ევროსი და 7 ევროსი. ესეც ბიჭო უყურე. უყურე რა ხორცია, უყურე კილო ღირს 2 და 59, კილო ნახევარია, კილო 552. კილო 552-ია და ღირს 4 და 2. საქართველოში ღირს ეს ხორცი ესე? ეს უწასაღებია, შეყარი საყინულეში გაყინე. და გამოიღე და წვივი და ჭამე. ეხლა აღარ ჩევინებ. ეხლა ვყიდულობ სულ ამ 1 2 3 4 5 ნაჭერს. 5-ვე ნაჭერს ყიდულობს მეგობარი. მე ურჩიე, უყურე, 2 евро და 59 ცენტი ღირს 1 კილოგრამი. კილო 784-ია. 4.64 евро. და უყურეთ რა ხორცია რა, უყურეთ. შეაწყე საყინულეში მეთქი და ნება გამოიღე და მიირთვის. ზოგი რო ფასებს ესე ითვლით ადარებთ ქართულ ფასებს, რო სამჯერ ამრავლებთ ევროს. და მე ისე უტოლებთ ქართულ ფასებს, რომ სამჯერ გაამრავლოთ ეს евро და 25 46 რო ღირს ეს ბარგალკის ქვები, რომ სამჯერ გაამრავლოთ, მაინც ის 5 ცალი ბარგალკის ქვა მად უფრო ძვირი ეღირება, ან სხვა მე ესე ვფიქრობ. მაგრამ თუ ფასებს ამრავლებთ, მაშინ გადაამრავლეთ ხელფასიც. აქ მინიმალური ხელფასი არის 1350 евро, 1350 ჯერ 3 ჯერ 1350. უпростоრეთ არის 4050. ანუ საქართველოში არის მინიმალური ხელფასი 4050 ლარი? მაშინ უნდა გქონდეთ 4050 ლარი და ისე შეადაროთ ფასები, ეს რასაც მე აქედან ფასს გთავაზობთ, ხო? აქედან ანუ განახვებთ ამ ფასს. ეს ფასი ზოგმა იცის გადაამრავლებს 3-ზე
და აი მე გაუტოლებს ქართულ ფასებს. თუ ფასებს ამრავლებთ, თქვათ евро და 46 რაღაცა ღირს აქ და სამჯერ евро და 46 უტოლებთ იგივე პროდუქტს საქართველოში ფასს, მაშინ გადამიმრავლეთ აქ აღებული ხელფასიც. აქ აღებული ხელფასი, მინიმალური ხელფასი არის 1350 евро. სამჯერ 1350 евро არის 4050 ლარი. საქართველოში არის 4050 ლარი მინიმალური ხელფასი? ანუ პირველ რიგში ფასები რომ დაწიოთ, უნდა ლარი გაამყაროთ. აქ евро არის გამყარებული. აქ არის მინიმალური 1350 евро და აქ ღირს 5 ცალი ბარგალკის ქვა евро და 46 ცენტი. ხო თუ რაც იყო იქ? მიახლოებით ძალიან არ ვწდები. ეხლა ხორცის ფასიც იყო ამ ბოლოს და 2 და 50 ღირს, თუ 2 და 39 კილოგრამი ღორის ხორცი. როცა მინიმალური ხელფასი არის 1350 евро. და როცა საქართველოში იქნება 1350 ლარი მინიმალური ხელფასი და გექნებათ თქვენი 2 ლარი ნახევარი ღორის ხორცი, აი მაშინ გაუტოლდით თქვენ უკვე ევროპას. მანამდე ძალიან შორს ხართ. კაი, დაგემშვიდობებით, ეხლა პატარა ხინკალი უნდა მოვახვიოთ, სტუმარი მყავს და მე ხინკლის ვიდეოსაც შემოგაპარებთ, ცოტა გუნებას გამოგიკეთებთ. ეს ფასები მითო ჩავწერო, რომ აი ცოტა ტვინგაყინულები რო არია, იმათ ანახეთ, გააზიარეთ ბევრი, რომ ბევრმა ნახოს და მიაფარეთ სახეზე რა. მიაფარეთ სახეზე. უნდა ვაღიაროთ რა პრობლემა გვაქვს, რა პრობლემაში ვართ, ეს პრობლემა როგორ გამოვასწოროთ, აი მასზე ერთად უნდა დაუდგეთ ქართველები გვერდში. და არა ის რომ ევროპას გაუსწარით. ვერ გაუსწარით ევროპას, შემოკარგებო. და ეს ვიდეო ზუსტად მაგით არის იმათვის, ვისაც გონია რომ ევროპას გაუსწრეს. კაი დროებით.